ვინც არის შექმნილი Discord-ის სერვერი, სადაც სიამოვნებით მოგიწვევთ, შემოდით, რაზეც გინდათ ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, თამაშებზე, მაგის შექმნაზე და პროგრამირებაზე. ახლა როგორც ვაკვირდებით, ჩვენი მოთამაშე არის სულ თეთრი და მოდი ახლა შევქმნათ ამისთვის სკრიპტი, რომელიც უზრუნველყოფს აი ამის რანდომულად რაღაც სფეროზე დაყენებას თამაშის დაწყების დროს. ამიტომ მოდი შევქმნათ ახალი სკრიპტი, რომელიც იქნება player color. მივამაგროთ რა თქმა უნდა ისევ player-ზე და ახლა დამჭირდება მე ის 4 ფერი, იმ 4 ფერზე წვდომა, რომელიც შესაძლებელია გახდეს ეს მოთამაშე. მოდი ახლა შევქმნათ color-ის ტიპის ცვლადი, რომელიც შეინახავს აი ამ ფერებს. მაგრამ ახლა რადგანაც ხედავთ, რომ 4-ია ეს ფერი, ამისთვის მოდი barem massive შევქმნი, რომლის ზომაც იქნება 4 და დავარქმევ colors. public color. შეიძლება ახლა გაგიჩნდეთ კითხვა თუ რატო არის ეს public-ი და ახლა ვეგანახეთ. დააკვირდით აგერ ინსპექტორს, აგერ გამოჩნდება 4 ცალი ელემენტი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ აგერ ჩვენ დავირჩიოთ ფერი. აი public-ი ამიტომ არის კარგი ასეთ შემთხვევაში, ნუ შეგვიძლია serialize file-ად გამოგვიყენებოდნენ, არაფერი პრობლემა არ იქნებოდა, მაინც გამოჩნდებოდა ინსპექტორში. და ახლა დააკვირდით, ჩვენ გვინდა რომ ზუსტად ეს ფერი იყოს. ამისთვის დააკვირდით, აი ამას დააწვევით და მონიშნავთ იმ ფერს თუ რაც გინდათ იყოს. და ანალოგიურად შეგიძლიათ თუ ეგრევე დააწვევთ აი ამას, ნახეთ. მერე ეს. ნუ არ დაგავიწყდით, რომ აგერ შეიძლება ზოგჯერ ალფაზე იყოს დაყენებული. აი ეს გულისხმობ ალფაზე დაყენებას. ალფა ნიშნავს, რომ არის გამჭვირვალე ეს ფერი. და ეს ალფა აწიეთ ხოლმე ზევით და აღარ იქნება გამჭვირვალე. ყველგან შემოწვეთ. და ესე ცნობისთვის აუცილებელი არ არის, რომ Unity-ში იყოს ეს ფერი. შეგიძლიათ დააწვეთ და აი მაგალითად ეს აირჩიოთ ან ეს, რა ვიცი, როგორც გინდათ. და ასევე მე დამჭირდება ის ფერების სახელები, თუ რა ფერის არის ეს. ამიტომ კიდევ ერთ massive შევქმნი. ეს იქნება string-ი და ჩავწერ უბრალოდ სახელებს. ესენიც public-ი იყოს და აი აგერ აქვე ჩავწერ ამათ სახელებს. და აუცილებლად აი ესენი როგორაც არის მაგნიტურობით ჩაწერეთ და განახებთ სწორხანში რატომაც არის ეგ საჭირო. პირველი pink, მოკლედ ესენი შევავსეთ და ახლა კიდევ ერთი ცვლად დაგჭირდება, ეს იქნება my color, რომელიც იქნება string-ი, my color name-ი. public-ი იმიტომ მჭირდება, რომ მე ეს ცვლადი გამოვიყენო სხვა სკრიპტში და განახებთ ცოტა ხანში რატომაც. მოდი ახლა შევქმნათ ფუნქცია, რომელიც რანდომად დაგვიყენებს რაღაც ფერს. ეს იქნება void set random color to me, ან რამე ეგეთი. ან თუ გინდათ randomize my color, როგორც თქვენ გაგეხარდებათ, უბრალოდ ეს სახელია. უბრალოდ გაითვალისწინეთ, როდესაც ფუნქციას არქმევთ სახელს, აუცილებლად უნდა გააკეთოს ის, თუ რა სახელიც აწერია. ანუ ახლა randomize my color-ში რო დავწერო ისეთი ბრძანებები, რომლებიც უზრუნველყოფს ამ თამაშის ახტუნებას, ან თამაშის წაგებას, ეგ მე აგერევათ ყველაფერი ასე რომ რამდენად დიდიც არ უნდა იყოს თქვენი ფუნქცია. ეცადეთ რომ მხოლოდ ერთ რაღაცას აკეთებდეს. და ანალოგიური არის კლასსაც. ახლა თუ დააკვირდებით, ყოფ ხოლმე თავის დავალების მიხედვით აი ამ კლასებს player color, player jump და ასე შემდეგ. ახლა აქ რაც გვაინტერესებს არის რომ დავაყენოთ ჩვენს მოთამაშეზე რაღაცა ფერი. იმისათვის რომ ჩვენ მოთამაშეს შევცვალოთ ფერი, უნდა დავაკავშირდეთ აი ამას, დააკვირდით sprite render-ს და მე ასე შევცვლით. ამისათვის რა თქმა უნდა დაგვჭირდება ჩვენ წვდომა sprite render-ზე და აგერ დაგვჭირდება private sprite renderer, my sprite renderer. და start-ში my sprite renderer უდრის get component sprite renderer. ახლა ჩვენ ამას დავუკავშირდეთ აი ასე. my sprite renderer წერტილი color უდრის და რაღაცას. მაგრამ მოდი მანამდე შევქმნათ ის ლოგიკა თუ რა color-საც უდრის. შევქმნი ასე ცვლადს, რომელიც იქნება int randomized და ეს იქნება რაღაც random რიცხვი 0-დან აი ამის სიგრძემდე, color-ების სიგრძემდე, ანუ 4-მდე. და დავწერ colors length. და შესაბამისად 0-დან 3-ის ჩათვლით ყველა რიცხვი შეიძლება მოვიდეს. და ამ randomize რიცხვის საშუალებით ჩვენ დავაყენოთ აი ამის my color name-იც. და ახლა რადგანაც გახსოვთ, რომ ესენი შეესაბამება ერთმანეთს pink, cyan, yellow და purple აი ამ ფერებს, როგორაც არის მინდორობით. ამიტომ პრობლემა არ იქნება აქ. და დავწერ ასეთ რაღაცას. my color name უდრის color names
და randomized. და აქ კიდე color-ად დავაყენებ colors randomized. ანუ შესაბამისად ზუსტად იგივე ფერი დაგვეყენება და ზუსტად იგივე ის გვექნება რა სახელიც. გამოვიძახოთ ეს სტარტში, როდესაც თამაში დაიწყება და ეს ობიექტი ჩაირთვება. გავუშვათ. აღარ როგორც ხედავთ უკვე ყვითელია და დააკვირდით აგერ my color names yellow. აღარ სხვაზეც იგივე იქნებოდა რა თქმა უნდა. აი, cyan და ფერიც არის cyan. მე ეს ფუნქცია სხვაგანაც დამჭირდება. ანუ სად განახებთ ახლა ცოტაღანში. უბრალოდ იცოდეთ რომ დამჭირდება სხვაგანაც და მონიშნეთ ეს როგორც public-ად. Update არაფერში არ დამჭირდება. ახლა თქვენ შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა თუ რაში გჭირდება ეს my color name. ეს my color names მე შევადრი იმ ობიექტის სახელს, რასაც შევეჯახე. დააკვირდით, ამათ ხო აქვს სახელები cyan, yellow, pink, purple და რასაც შევეჯახები იმის სახელს შევადარებ იმის ფერს თუ რაც ვარ მე, ანუ აი ამ ცვლად შევადარებ აი ამათ ფერებს თუ რასაც შევაჯახე. განახებ ცოტა ხანში. და ამიტომ აუცილებლად აი ესენი ზუსტად დაამტყვით აი ამათ სახელებს. მე ახლა დამჭირდება ახალი სკრიპტი, რომელიც იქნება player detect collisions. და აი აგერ აქვე შევქმნი ბარემ და ამ სკრიპტის საშუალებით ჩვენ შევძლებთ რომ მერე შევამოწოთ თუ რას დავეჯახეთ და ასე შემდეგ. აგერ გავხსნათ და აქ რაც დამჭირდება ეს იქნება on trigger enter 2D. ამიტომ შევქმნათ on trigger enter 2D. ნუ რა თქმა უნდა 2D ვერსია უნდა იყოს, თორე არ იმუშავებს ისე, იმიტომ რომ ორ განზომილებაში ვართ ახლა. ამ ფუნქციით მე შემიძლია დავუკავშირდე იმ ობიექტს, რომელსაც დავეჯახები. ანუ რას გულისხმობ და რაში დამჭირდება ეგ. ახლა ხო გახსოვთ რომ ამათ მოვნიშნე ეს obstacle ტაგები მეც. ეს სპეციალურად გავაკეთე, იმიტომ რომ მე აგერ გამოვეყენებინა და აგერ თუ შევამოწმებ რომ რასაც შევაჯახე, მაგისი ტაგი არის ეს obstacle. შესაბამისად ვიცი რომ ამათ შევეჯახე, ხო? და ახლა მე შემიძლია დავუკავშირდე აი ამათ სახელებს და შევამოწმო my color name არის თუ არა აი ამისი სახელის ტოლი. და ახლა რადგანაც ვიცი რომ უკვე შეჯახებული ვარ აი ამ ობიექტებს, უკვე საშუალება მაქვს რომ შევამოწმო არის თუ არა ჩემი ფერი მაგათი ფერის ტოლი და ამას ვიზამ სტრინგების შედარებით. ახლა მოდი დავწეროთ ასეთ რაღაც. თუ რასაც შევეჯახე მაგისი სახელი უდრის აი ამ ჩემ მოთამაშის my color names. და იმისათვის რომ დავუკავშირდე ამ მოთამაშის, ამისთვის დამჭირდება player-ის ის სკრიპტი, სადაც მაქვს ეს ცვლადი შექმნილი. ამიტომ აგერ შევქმნი ზევით player ეს იქნება private და სტარტში ამას მივუთითებ get component-ით. ახლა უკვე თუ გახსოვთ აი ამ player color-ში ეს არის public. შესაბამისად შემიძლია დავუკავშირდე ამას და შევამოწმო, ხო? ახლა დავწერ player color my color name. ანუ უკვე უკავშირდები აი ამას და ვამოწმებ რა არის ჩემი ფერი. ახლა დავწერ ასეთ რაღაცას. print მოდი ვთქვათ შევედი და დავაკვირდეთ აი აგერ consoles. როდესაც გავუშვებ, ახლა ვარ ყვითელი. აუცილებლად უნდა შევიდე ყვითელში და ყვითელს დავეჯახა რომ მე დაიბეჭდოს შევედი. დააკვირდით დაიბეჭდეს შევედი. ახლა როგორც ხედავთ, არის მხოლოდ ორჯერ დაბეჭდილი. იმიტომ რომ ორჯერ შევეხე. აი ნახე სხვებზე თუ სხვებს თუ შევეხები, არ აქვს რა რეაგირება. აი დააკვირდით ახლა კიდე რომ შევიდე, რამდენჯერაც შევეხები, იმდენჯერ წერს. ახლა ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს, არის აი ეს დარჩენილი 3. შესვლა არ არის ჩემთვის პრობლემა. პრობლემა არის ის დარჩენილი 3, რომელსაც არ უნდა შევეხო. ამიტომ აგერ თუ დავწერ ასეთ რაღაცას, თუ ეს არ უდრის ამას, შესაბამისად ხომ არის წვდომა ამ 3-ზე. შესაბამისად დავეჯახე იმ 3 ფერიდან რომელიც არ ვარ. აი აგერ დავწერ ასეთ რაღაცას, რომ წააგე და დროებით იყოს ეს ასე. და ახლა წაგებისას მე მინდა რომ დარესტარტდეს თამაში და ძალიან რო არ გაიწელოს ვიდეო, ამისთვის ამას დავწერ აქვე, შემოვიტან scene management-ის namespace და გამოვიყენებ ამის scene manager-ის ფუნქციას, რომ ჩავტვირთო არსებული სცენა. ანუ ამის საშუალებით მე შემიძლია ჩავტვირთო ის სცენა, რომელიც არის უკვე გახსნილი.
აი ეს არის უკვე არსებული სცენის სახელი. აქ ასევე შეგიძლიათ build index-იც გამოგიყენებინათ ორივე იმუშავებდა. ეს თავისუფლად შეგიძლიათ ცალკე სკრიპტში გაგიტანოთ, რომელიც იქნებოდა ან scene manager-ი ან game manager-ი, უბრალოდ რაც შეიძლება მოკლედ რო გავაკეთო, ამიტომ დავწერე აქ, მაგრამ ეს არ უნდა იყოს აქ. მოდი ახლა შევიდეთ და შევამოწმოთ თუ დარესტარდება თამაში იმ შემთხვევაში თუ სხვა რაღაცა დავეჯახები. ნუ ახლა ამაზე არაფერი არ მოხდება, დააკვირდით ახლა სხვას თუ შევეჯახები, ბრუნდები რა, აი და თან წერს რო წავაგე. აი როგორც ამჩნევთ. ნუ მუშაობს რა. ახლა ეს წააგე არაფერი შეჭდება. და ახლა მე დამჭირდება კიდევ ერთი ობიექტი, რომელიც აქედან გასვლის შემდეგ შემიძლია სფერს. ამისთვის მოდი შევქმნი ახალ 2D ობიექტს, რომელიც იქნება color changer. და ამისთვის კიდე შევქმნი ცალკე tags. და ამ tags მივამაგრებ აი ამ color changers. ეგ tag იმისთვის სჭირდება, რომ შევამოწმო კიდევ აი აგერ ამ ფუნქციაში შევეჯახე თუ არა აი იმ color changers. და აქ უკვე დავწერ if collision compare tag color changer-ი და თუ დავეჯახე color changers, მაგ შემთხვევაში რა უნდა მოხდეს და უნდა განადგურდეს ეგ ობიექტი და ასევე უნდა მოხდეს ჩემი ფერის რანდომიზაცია. ახლა რადგანაც მაქვს აგერ player color-ზე წვდომა, დავწერ player randomize my color. ახლა ალბათ მიხვდით თუ რატო დავწერე ამას აგერ public, მერე რომ გამომიცახებინა ეს აქედან. ასევე მჭირდება ამისი ობიექტის განადგურება იმას თუ რასაც დავეჯახები. ანუ destroy. მოდი ახლა ამ color changes-საც მივცეთ რაღაც ფერი. აი აგერ ჩავუგდოთ ეს circle-ის sprite და მოდი ეს იყოს რაღაც ასეთი მომწვანო რაღაც სალათის ფერი. აი ესე. და ამის ზომასაც დავაპატარებ იყოს ეს ნომთელი 4. და ამასაც აუცილებლად დასჭირდება circle collider-ი, რომ დავეჯახოთ და დავაფიქსიროთ ეს. როდესაც გავუშვებ და შევალ ამ ცისფერში დააკვირდით, უკვე შეცვლილი მაქვს რა ფერი. ახლა დააკვირდით ასეთ პრობლემას, თუ ხედავთ დაბლა ვარდები. ამის გასწორება შემიძლია ძალიან მარტივად, თუ აი აგერ ამ ადგილას დავამატებ colliders, რომელიც მე დაბლა არ ჩამატარებს. მაგრამ აქამდე რაღაცა გვაკლია. აი დააკვირდით ახლა რა მოხდება, თუ მე ძალიან ზევით ავალ. თუ ძალიან ზევით ავალ. ერთი წუთი მოდი გავივლით ტურს. ავედი ხო? აი ავედი. აი ნახეთ მე რა ხდება. სულ ვერაფერს ვერ ხედავ. ამისთვის მე დამჭირდება კამერისთვის სკრიპტი, რომელიც გაყვება მოთამაშეს იმ შემთხვევაში თუ აი განახებთ ახლა რა შემთხვევაშიც დავაკვირდეთ თვითონ თამაშს და მეხვდებით რის გაკეთებაც მინდა ახლა. აი დაბლა როდესაც არის ეს მოთამაშე, მაშინ გაჩერებულია და როდესაც კამერის ცენტრს აცდება, მაგ შემთხვევაში მიყვება კამერა ზევით. დააკვირდით? აი ნახეთ, დაბლა ხო არის? აცდება ხო კამერის ცენტრს და მიყვება ზევით. აი დააკვირდით? ახლა გაჩერებულია. აი როდესაც ზევით ავალ, კამერის ცენტრს როდესაც აცდება, ზევით მიყვება. აი მაგის გაკეთებას ვაპირებ ახლა. ამისთვის დამჭირდება კამერის სკრიპტი, ამისთვის ცალკე folder შევქმნი, კამერა დავარქვათ ამას და აგერ შევქმნათ C# script, კამერა follow player. და რა თქმა უნდა, კამერაზე მივამაგროთ ეგა და გავადიდეთ. რა თქმა უნდა, დამჭირდება წვდომა მოთამაშეზე და აგერ რადგანაც public-ს ვაკეთებ, თავისუფლად შემიძლია აი აგერ ჩავაგდო, მითითება მივცე აი ასეთ თავისუფლად. თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ private ყოფილიყო ეს და დაგეწერათ აი ასეთ ფუნქცია გამოგიყენებით game object find და ჩაწერთ სახელს და დაგიბრუნებთ game object. ან ამისი ძალიან ბევრი ანალოგი არის, დააკვირდით game object with tag და 1000 რაღაცა არა, გადახედით, გამოიყენეთ. ახლა update-ში ასეთი რაღაცა უნდა შევამოწმო. თუ ჩემი, ანუ კამერის transform position y-ი არის ნაკლები მოთამაშის transform position y-ზე, ეს ნიშნავს, რომ ამცდა მოთამაშე ზევით. და ასეთ შემთხვევაში მინდა მხოლოდ რომ აღყვეს ზევით. დავწერ მაგ შემოწმებას და ასეთ შემთხვევაში უბრალოდ y-ი შევცვალოთ player transfer-ის მიხედვით და ესენი იგივე დავტოვოთ x-ი და z-ი, ანუ transfer position y-ი ჩავწერს მანდ. და ახლა ჩვენი სკრიპტი მზად არის, ეს არაფერი შეგვჭირდება, გავთიშოთ და გავუშვეთ და დავაკვირდეთ თუ როგორ გაყვება კამერა მოთამაშეს. ავწდეთ, აი როგორც ხედავთ უკვე მიყვება. ნახეთ? აი ჩამოვარდება და მიყვება ზევით. და ცენტრის ზევით არ უშვებს.
ახლა მოდი გავასწოროთ აი ეს მარტივი პრობლემაც, აი დაბლა რო არ ჩავარდეთ. ამისათვის უბრალოდ დამჭირდება აგერ collideri და ეგ collideri იქნება obstacle tag-ით და როდესაც შეიჯახება, წავაგებთ თამაშს. და რა თქმა უნდა, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზევით მივდივართ და ეს collideri ერთ ადგილას ვერ გაჩერდება და რა თქმა უნდა, main camera მოყვება. ამისთვის main camera-ის შვილი იქნება ეგ ჩვენი obstacle-ი, რომელსაც დავამაგრებთ აგერ და სადაც ზევით ავალთ, ეგეც გაყვება პროპორციულად. აი დაგვირდით? ახლა შევქმნი აგერ main camera-ზე ახალ objects create empty და ამას დავარქმევ edge barriers ან edge obstacles. დავამატოთ ამას box collideri. ნუ თავისუფლად ეყოფა, იმიტომ რომ არც აქეთ ვაპირებ გასვლას არც იქეთ და ყველამდე ეყოფა. უბრალოდ ეს გაითვალისწინეთ, რომ აგერ tag-ი მონიშნოთ როგორც obstacle და ახლა შევმოწოთ. აი დაგვირდით, ჩამოვარდა. ნუ ახლა ცოტა ზევით არის, ამას ცოტათი double ჩავწერ, იმიტომ რომ მე შეიძლება დერების მოშლელი იყოს. ეს. ახლა უკვე კარგად არის. აი დაგვირდით. აი კარგი ახლა. თითქმის მორჩა ყველაფერი. უბრალოდ ბოლოსკენ მინდა შევქმნა ფოლდერი პრეფაბებისთვის და ამაში გადმოვიტანოთ აი ეს ჩვენი circle obstacle-ი. ესე. პრეფაბი, იმიტომ რომ სულ შეგეძლოთ ამის გამოყენება, აი ესე. და ასევე უნდა გამოიყენოთ color changer, იმიტომ რომ color changer-საც ხშირად გამოიყენებთ. აგერ ახლა ეს color obstacle-ის პრეფაბი გავაორმაგოთ და ავწვით ზევით. უკვე მშვენივრად იმუშავებს. გავაორმაგოთ კიდე და გავადიდოთ ამისი ზომა. დაგვირდით? როდესაც ზომას გავადიდებ, ესე გამოიყურება ეს. და აი ამას თუ შევცვლი მაგალითად 100-ზე, დაგვირდით როგორი ეფექტი ექნება მაგას? ნახეთ. როდესაც გავუშვებ, ნუ ჩანს იქ, მაგრამ ერთი აი მე რაც უდავ თამაშობ, ავუცდა ერთი წუთი. აბატონო. აი, როგორც ხედავთ, უნდა დავუცადოთ ახლა. ნუ, სამწუხაროდ ისე წაგე. ამ თამაშის გაკეთება, რაც შეიძლება მოკლედ ვეცადე, თავისუფლად შეგიძლიათ მე აი აგერ როგორაც აქვს ხოლმე ქულების წვლელი, მაგი მიამატოთ. შეგიძლიათ მენიუც დაამატოთ. თუ დაამატებთ, თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გამოგზავნოთ Discord-ზე ნამუშევრების გაზიარებაში. აი აგერ გამოუშვებთ და ნახავთ ყველანი, ვინც Discord-ზე ვართ და შეგიფასებთ. მოგლა დღევანდელი ვიდეოსთვის სულაც იყო იმედია მოგეწონათ. გთხოვთ გამოიწერეთ არხი, გამოგრჩეთ ვიდეოები და მომავალ შეხვედრამდე.